ეს ადამიანები ვეტერანები არიან. ხალხი, რომელიც იბრძოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. მაგრამ ისე მოხდა, რომ ომწაგებული ქვეყანა მათ უფლებებზე არ ზრუნავს. რატომ გარიყა პოლიტიკურმა ელიტამ? რა აწუხებთ, რა სტკივართ და როგორია ცხოვრება უკიდურეს გაჭირვებაში? ტელეკომპანია იბერიას ეთერში იქსონის დროა. მე ვანო ვარ პავლეაშვილი და ორკვირიანი პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ ვეტერანთა ხმას. მოკლედ, დავიწყოთ საუბარი. დაახლოებით 3 კვირის წინ, შეიძლება 1 თვის წინაც, ხო, ვეტერანები შიმშილობით, სხვა შორის ჩვენ გვინდოდა რომ გავკეთებინა ეს გადაცემა გმირთა მოედნიდან, მაგრამ ამინდმა არ შეგვიწყო ხელი, შეიძლება გაწვენებულიყო, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ შემოსულიყავით აი ამ შენობის ფოიეში. და ესაც სიმბოლურია, ისე რომ ვეტერანებს არ გაქვთ რამე ისეთი ოფისი, სადაც შეიძლება შეხვიდეთ, იმსჯელოთ და ილაპარაკოთ ეს პრობლემებზე. მოკლედ, დაახლოებით 1 თვის წინ, 3 კვირის წინ თქვენ აქცია ქონდათ, ჩიმშილობდით გმირთა მოედანზე. თავიდანვე ვიტყვი იმას, რომ ამას არ გამოუწევია საზოგადოების დიდი ყურადღება და არც მედია არ დაინტერესებულა დიდად, ხო, თუ არ ჩავთვლით ესე ფრაგმენტულ გაშუქებებს. მოკლედ, რა სითხოვდით, რატო შიმშილობდით? ეს პირველი შემთხვევა არისო, როცა თქვენ აპროტესტებით, რას აპროტესტებდით და რა არის თქვენი პრობლემა და საერთოდ რატომ გაგრიყათ პოლიტიკურმა ელიტამ? მოდი ბატონო, შეიძლება თქვენგან დავიწყოთ. პოლიტიკურმა ელიტამ დიდი ხანია გაგრიყა ეს დღევანდელი თვით არ დაწყებული სამბავი, ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი რომ მოვიდა სათავეში, იმ დღიდან დაიწყო მეთოდურად ვეტერანებზე დევნა. ჩარეს სხვა, ასე ვთქვათ, რა, როგორც სხვა სოციალურ ფენებზე სხვადასხვა. და ვეტერანებს რას ერჩოდნენ? აი ამის რასა, რა მიზეზი იყო, რა საბაბი? ვეტერანები ყოველთვის ეს მთავრობები ვეტერანებზე იჭერდნენ, ვეტერანებს უჭერდნენ ხმას, ანუ იმის გულისთვის, რომ ბიუჯეტი დაეზოგათ სხვადასხვა სოციალურ ფენებზე, ну, ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება იყო ვეტერანებზე დაეზოგათ. არც ერთ ქვეყანაში, მათ შორის არც ერთ სამეზობლოში, არც აზერბაიჯანში, რომელიც აგებული უმის ვეტერანები არიან ყარაბაღის, ისევე როგორც ჩვენ, ხშირად გვესმისეს ყვედრების ტონით, ხო, წაგებული უმი აფხაზეთ წააგეთ. ყარაბაღი წააგო აზერბაიჯანმა, თუმცა დღეს რო ჩახვიდეთ აზერბაიჯანში, ნახავთ როგორ ცხოვრობენ ვეტერანები, როგორი პენსიები აქვთ მაღალი და როგორ საოცარი ისინი აქვთ. და ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე არ ზრუნავს, მას ომის მოგების იმედი უნდა ქონდეს, ან წესრიგის იმედი უნდა ქონდეს? ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე საერთოდ არ ზრუნავს, ეს ქვეყანა მუდამ დაწერულია დამარცხებისთვის. სამწუხაროდ დღეს ეს დღეშია საქართველოს ვეტერანები. ეს მიზანმიმართულად ხდება, თქვენ როგორ გონიათ? ეს მე არ ვიტყვი, ეს მიზანმიმართულად ხდება და შეგნებულად ვიღაცა ბოროტი უჩხულები არიან. თუმცა კიდევ ერთხელ მეორე, იმ საქართველოს ბიუჯეტის დაზოგვა ყველა მთავრობის დროს მიმდინარეობს ვეტერანების ხარზე. ერთ-ერთი არის ვეტერანი. და აი ეს ამით რამდენი იზოგება ბიუჯეტი? ხა თქვენ რამდენი გაქვთ, თქვა დახმარება, არ ვიცი, პენსია? რამდენი სიტყვას ახალ კანონში, კანონპროექტში მეწარგვინილია ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის მიერ და ვეტერანული საზოგადოების მთავრობაში და პარლამენტში დაახლოებით ლაპარაკი არის 80 მილიონ ლარზე. სულ, ანუ 80 მილიონი ლარის ამბავზე არჩეული პარლამენტში დიდი დროს საქართველოს ფინანსთა მინისტრი ერთი არა. ეს ყველა ხელისუფლების დროს, სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროს საერთოდ ვეტერანთა კანონი რომ გააუქმეს არა, შეამცირეს, ანუ ამოგლიჯეს იქ თავარი პუნქტები და დატოვეს არაფერი. მე ვამბობ 1900 შეღავათები გააუქმეს ამან. აი რა შეღავათები გააუქმეს კონკრეტულად? კომუნალურ გადასახადებზე იყო შეღავათები, საკმაოდ საგრძნობი, განსაკუთრებით ინვალიდების მიმართ. ეს გაუქმების სანაცვლოდ შემოღებული იქნა სახელმწიფო სუბსიდია ჯამთელი ვეტერანებისთვის 20 ლარის ოდენობით, ხოლო ინვალიდებისთვის 54 ლარის ოდენობით. ეს თანხა იმ თავითვე იყო არარეალური და არ შეესაბამებოდა იმ შეღავათების მოცულობას, რაც 95 წლის დროინდელ კანონით იყო დადგენილი. და მან განაპირობა ვეტერანების გაღიზიანება და იმის შემდეგ ჩვენი არაზის იმ სტალობა, რომ ეს 20 ლარიანი სუბსიდია როგორმე გაზრდილიყო,
დარჩა რომ იყვიან მხოლოდ და მხოლოდ ლაპარაკად და დაპირებების დონეზე. ეხლა ზანა როგორ სიტუაციაში ვართ? მე არ მინდა ესეთად გაიგო საზოგადოებამ, რომ თითქოს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ახლა რა მაქვს ხელოვანში? თქვენ ბზარეთ, რომ ვეტერინარებს არ აქვს შესაბამისი საოფისე ფართი. გასულ წელს, თუმცა არსებობს ვეტერანთა სახელმწიფო დეპარტამენტი. სახელმწიფო სამსახური არსებობს და შესანიშნავი ოფისიც აქვთ. იქ სადაც ჩვენ ვეტერანები ვიგრიბებით და ამ პრობლემებზე ვმსჯელობთ. ამის საშუალება არის, უბრალოდ რატომღაც მოხდა ისეთი რაღაც, რომ ჩვენ გვინდა მოედანზე გვინდოდა გადასვლა და არ ვიღავით შეთანხმებული ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურთან, თორე ეს შეხვედრა შეიძლება იქ ჩაგვიტარებია და პირდაპირ მოგვეწოდებია. ეს სამსახური რეალურად ზრუნავს ვეტერანებზე? რა თქმა უნდა ზრუნავს, და ამ ზრუნვის შედეგი არის თუნდაც ის, რაც არის დაგეგმილი ახლა ჰოსპიტალთან მიმართებაში, მიმდინარეობს ამ აქციის, შიმშილობის აქციის ეფექტურობა ის იყო, ხო? აქციამ კიდევ უფრო დააჩქარა ეს თემა, თორემ მანამდეც უნდა დაწებული ვეტერანთა ჰოსპიტალთან მიმართებით შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება, მაგრამ შიმშილობის აქცია განსაკუთრებულად გამოეხმაურა. ახლა ცოტა წამგებიანი თემა. პირადად კვირიკაშვილი მაქვს ხელოვანში ის გარემოება და ის ფაქტი, რომ როდესაც ბატონიშიო თავის მეგობრებთან ერთად, ბატონი მერაბი აქ არის, ხო? მალხაზი. შიმშილობდნენ იქ სადღაც 9 მაისის ღონისძიებასთან დაკავშირებით, ანუ ფაშისტებზე გამარჯვების 73 წლის თავის ღონისძიებასთან მიმართებაში, როდესაც პრემიერ-მინისტრი მთავრობის სხვაწევები მოვიდნენ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებთან შესაძლოა. მაშინ პირადად ჰქონდა კონტაქტი პრემიერთან და მოუთხოვეს სწორედ განმარტება იმის თაობაზე, თუ როდემ უნდა განგრძელებულიყო მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა სადაც მცირერიცხოვანი კონტინგენტის ამოვითარებაში ყოფნა, რაც გამოიხატებოდა იგივე პენსიის ოდენობით, რასაც ინიშნავს საპენსიო ასაკს მიღწეული რეციდივისტი. პრემიერმა მეთქვა საკმაოდ დამაჯერებლად დაბეჯითებით, რომ ეს პრობლემა მალე გამოსწორდებოდა. მეორე დღეს დილის 10 საათიდან მთავრობის თომა დაიწყო, მთავრობის თომა გახსნა განცხადებით, რომ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს უნდა გაორმოგდეთ პენსია. ხო, სულ დარჩენილია 600-მდე, ხო? მეორე მსოფლიო ომის. სულ დარჩენილია 600-მდე და ახლა რომ გელაპარაკებით, შეიძლება ვინმე გარდაიცვალა კიდეც, ყოველ საათში გვეცლებიან ხელიდან. მართლაც მიმდინარე თვეში, აი 14 დღეში უკვე მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს დაერისხათ ეს გაზრდილი პენსიები და რაც არის ამსახურება ბატონი, აი ამ ჩვენ გვერდში მყოფი ვეტერანების, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის საბრძოლო მოქმედებების მონაწილეების, რომელთა ერთ-ერთი და მთავარი მოთხოვნა იყო, მართალია იქ მოთხოვნა ჰქონდათ 500 ლარამდე გაზრდოთ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ეს პენსია, მაგრამ სამწუხაროდ რაც გააკეთეს 360. ანუ ეს იმედ იძლევა, რომ შეიძლება ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლებსაც მიხედოს სახელმწიფო. აი ეს ამა ხელოვანში ჩვენ მაგას ვითხოვდით უკვე ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ხელისუფლებიდან, ეტაპობრივად დავძლიოთ ის პრობლემები, რომლებიც ნებში თუ ნეფლიად წარმოიქმნა ამ კონტინგენტის მიმართ. სამწუხაროდ არ ხდებოდა არანაირი რეაგირება, არანაირი გეგმა. დღესაც არ არის ეს გეგმა, ეტაპობრივად ამ პრობლემების დაძლების გეგმა, და ეს იწვევს აი ვეტერანებში გაღიზიანებას და ნიჰილებს უნდობლობას ხელისუფლების მიმართ, და ეს ელემენტარული საკითხი, რომ ქაღალდზე მაინც გადავიტანოთ ეს პრობლემები და გავწეროთ. აი წელს მაგალითად გადაწდა ნაწილობრივ გადაწდა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს, ხო? შემდეგი ეტაპი იყოს ინვალიდთა პრობლემების გადაჭრა. აი მაგალითად ჩემ გვერდში არის ყოფილი ბატალიონის მეთაური ბატონი, ყოფილი პარლამენტარი არჩილ იოსენი, რომელიც ვერ ინიშნავს
დაინვალიდებული კაცი არის საბრძოლო მოქმედებებში და ვერ ინიშნავს საბრძოლო კომპენსაციას. კანონში არსებული ხარვეზებიდან გამომდინარე. კი ბატონო, მაგრამ აქ მე მგონია რომ არ არის მარტო კანონში არსებული ხარვეზი. 22 ლარია ხო თქვენი შემწეობა თუ არ ვიცი რა, არ ვიცი რა ქვია. სოციალური დახმარება. ეს არის იმ გაუქმებული შეღავათების საკომპენსაციო. ხო, მაგრამ 22 ლარით ადამიანი აი ის სახეთ. კი. მართალია ამბობენ პარლამენტარი მაგალითად გუგული მაღრაძე რომ 10 ლარი შეიძლება და ეს მაგალითად ხშირად მომყავს რომ შეიძლება ვთქვათ 3 ბოთლი ზეთის ყიდვა, მაგრამ 22 ლარი ის თანხა ხომ არ არის რომ ადამიანს თითქმის განმავლობაში თუნდაც გადაადგილების გზავრობისთვის იყოს, ხო? აი რატოა ეს დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ? რატო დაიწყო სააკაშვილმა და 6 წელია, ხო, უკვე ეს ხელისუფლება? არა, სააკაშვილი ბრალი არაფერი. სააკაშვილი მე ამთავრებდა უკვე რა მაგას. სააკაშვილი შევარნაძე დროსაც იყო შიო მაგისტან რაღაცები ოღონდ იცი ერთი წუთი მე ვილაპარაკებ და მე ყველა მილაპარაკე თვითონ ხო ყველას გეკნებათ საშუალება. თავი ბოლო იცით როგორი რაღაცა არის? აი 91 92 93 ში რუსეთ საქართველოს ომს დავარქმევ, იმიტომ რომ მასე იყო, ეხლა აფხაზეთის კონფლიქტი და ოსეთის კონფლიქტი მოხეული თავზე იყო, ზეთ თუმცა თავზე არ ვარქმევ. ეს პოლიტიკურად რო გავსაზრდოთ. ეხლა რაც გვეხება ჩვენ რუსეთის იმპერიის წინაშე, ვინც იარაღი მიიშვირა, გაიშვირა, 1-2 გაისროლა. ეს აიღეთ, გინა ძიადისტები აიღეთ, გინა ხედრიონი აიღეთ, გინა გვარდია აიღეთ, გინა უშიშროების თანამშრომლები აიღეთ, გინა მილიციის თანამშრომლები აიღეთ. აბსოლუტურად. გინა რეჟისორები აიღეთ, თქვენი კოლეგები, გინა ჟურნალისტები. უმეტეს შემთხვევაში ხოლმე ჟურნალისტებს კოლეგიულობ რო გამოგაჩნია და რაღაცა შეიძლება წინწაციეთ და რაღაც, მაგრამ უნდა მოს ადამიანი იყოს. ეგ ხალხი სუყელა რეპრესირების ქვეშ არის 95% გატარებული. ეს მიზანმიმართულად. მიზანმიმართულად ეთქებოდა. ჩანერგილები იყვნენ აქა იმ თავიდან. ეხლა უყურეთ კვირაია მოსკოვიდან დანიშნული თარგამაძე, მოსკოვიდან დანიშნული ხაჩშვილი, მოსკოვიდან დანიშნული რა ქვია იმას კაცო ხაბურზანია, მოსკოვიდან დანიშნული. ან შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა ყოფილიყო, ან უშიშროების თანამშრომელი. ან შური უნდა ეძია იმ ადამიანებს, ვინც ბოლო-ბოლო ხო გავიდა ამდენი წელი და ეხლა ხელისგულზედებს ეს ყველაფერი, რომ როგორ რანაირად მუშაობდნენ და რასაკეთებდნენ და რასაკმიანობდნენ. ესენი ავტომატურად მე გააგრძელდა. გააგრძელა მე იმან ვისაც სააკაშვილმა სხვა მეთოდით ვითომ რაღაცა იქ გიბრიდული რაღაცები გადაიტანა ჩვენზე. ფიზიკურადაც გისწორდებოდა. ფიზიკურადაც გისწორდებოდა, აბა რა, იმიტომ რომ მოწინააღმდეგეები ვიყავით და მაგას ვეძახოთ იმას, რა ქვია, რას ეძახიან იმას, დეზერტირს. და ზაჟიკალკების როლა დაგვიწყო ერთხელ ცეკადან, ის არის მეტი ის კონტრაქტია კანცელარიიდან, ცეკა შენობიდან, ხო, ცეკა იყო, ახლა ცეკა არ არის, აბა რა არის. ხო და აი ეს მთელი ის რაც არის შეთქმულების თეორემასა რო გავა ის ხო ბევრები იძახიან შეთქმულების თეორემაში არ გადაფიდა. ეს არის სურათი არის ეგ რაც დევს დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. ეხლა ვილაპარაკოთ იმაზე რომ ის არის აი ვინც ხელს შეუშლის აი ამ იმას რა ქვია აი ჩვენი პროექტების გატანას გინდათ პარლამენტში გინა იმაში შეიძლება თვითონ არ გამოჩნდნენ ან კიდე საერთოდ თვალი მოიყრუონ ან კიდე ვეჭველი ის აი ის უკვე გაშიფრული არის. ჩემ პირადად ჩემ თვალით ის უკვე გაშიფრული არის რომ ის სადღაცას უკაკუნებს იქ იმაში რა ლიუბლიანკადან ღებულობს იმას. მაინც პოლიტიკასთან მივდივართ ხო ასე გამო. ყველაფერი პოლიტიკასთან არის გასწორებული. ფულის პოლიტიკასთან არის გასწორებული. ეხლა რო არ იყოს ფული გასწორებული. 12000 ლარი ხელფასი აქვს, 18000 ლარი ხელფასი აქვს. ну 5000 ეხლა აღარ ართული უკვე ხელფასებად ეგენი ხო ხელფას ართულია 5000 და 3000 და 2000 ხო ეხლა წარმოიდგინეთ 22 ლარზე გვალაპარაკებენ არ არის შეთქმულება აბა რა არის ეს ჩვენ ეს რუსეთი თავი ბოლო არ გაუნებებია ჩვენთვის თავი ეხლა გამოგვეყო ვითომ რაღაცა გვეჩხუბება რაღაცა აქ არიან აა გუდობენ აქ დღე და ღამე აქ არიან მუშაობენ მაგაზე და მუშაობენ ვინც ვინ აინტერესებთ ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა რომ დაიწყო შემოსვლა ისე ჩვენაირი ხალხი გავუწევს ისე წინააღმდეგობას დაუშვა ჯარისკაცი შეიძლება იომოს პოლიცია იცი რა სიტყვის მე რომ შემოვიდე კარგად 95% პოლიციელი დარწმუნებული ვარ გადავადა კრიმინალს ხო არ შევაჭმებიებდით ქვეყანაში და იმიტომ გადავედით რუსების ხარეზე ესე იყო ჩოლოყაშვილის დროსაც ესე იყო მეორე პერიოდებიც და დათორდა რა ეს არის თავი ბოლო რაც არის აი ეს არის ყველაფერი და გასაგებია. უნიკალური ქვეყანა ვარ, ბატონო ჩემო. როდესაც ვითომ და სამომარი მდგომარეობა დგება, ხელისუფლების მწვერვალიც და მოწინააღმდეგე მხარე ერთ ხარეზე არიან და ჯარისკაცების წინააღმდეგებს ვიან. ეს ვითომ არ ვიცით, მაგრამ ყოველთვის იყო შევარდაძიდან მოყოლებული და სააკაშვილი დამთავრებული არ არის ჯერ კიდე. ხო. ხო და ყველაფერი აი ეს წარმოიდგინეთ საწყალი ამ ვეტერანების კისერზე და მათ სიცოცხლეზე გადაიარა ამ ნაირმა
უაზრო ომს ეძახიან, ერთი აზრიანი ომი მითხართ რომელია. მაგრამ როდესაც სამშობლოს უჭირს, ყველა ვალდებულია, დღესაც ვამბობ, ყველა ვალდებულია, რომ აიღოს იარაღი ხელში და წავიდეს წინა ხაზზე. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უნდა იცოდეს, რომ მთავრობაც მისი წინააღმდეგია, პრეზიდენტიც და... ეს ყველა მთავრობას ეხება? ყველა მთავრობას, ედუარდ ჩევარდნაძედან მოყოლებული. ედუარდ ჩევარდნაძე, ესა... სააკაშვილი და ალასანია იყო, რომელიც გვირაზმავდა იმებს, გვირაბიდან გამოსულ რუსებს. რა დაგვავიწყდა, არ ვიცით? და ასე რომ კიდე კარგად არის მოღწეული საქართველო დღემდე, რომ ერთი წესიერი ადამიანი ვერ მოვითავსეთ სახელმწიფო სათავეში. და ჩვენ ახლა ის გვიკვირს, რომ პენსიებს რატო არ გვაძლევენ? პენსიებს კი არა, შავქვას არ მოგძებენ მე გეუბნებით. დიახ, არა, მე ამას კედელი გულით ვიძახი და ალალად ვიძახი, რომ არაფერი არ უნდათ ჩვენთვის, აბსოლუტურად არაფერი. და მხოლოდ მოსაჩვენებლად და თვალში ნაცრის შესახრელად. ასე აკეთებენ და დღესაც იგივეს აკეთებენ. ახლა მთავრობა შეიცვალა და შეიძლება კიდე შეიცვალოს. და იმედი მაინც არ გაქვთ, რომ თქვენი მდგომარეობა შეიცვლება? არავითარი, რა იმედი, ხელფასები გაიდიდეს. როგორ შეიძლება ამ გახლეტილ ქვეყანაში 18000 ლარი გონდეს, ვინც გინდა იყოს ის? სამაგიეროდ შავ ჯიპებზე თქვენს უარიდეთ, თქვენს რომ არ თუ თეთრი ჯიპები გაგეყოლება. აა, რამდენი ერები არ თუ შავი ჯიპი, რა თეთრი ფერის რო იყოს რა უჭირს? ხო, არ ვიცი, ესე მიიღეს გადაწყვეტილება. კაცევა იქნება. ხო და ამიტომ მე ყველაფერი თქვენს ხვდებით, რომ ეს არის სასაცილო. დიახ. სატირალი რო არის, და სატირალი რო არის, აგერ შემოგხედეთ, ხალხ ზოგს ქმრები ყავს დაკარგული, ზოგს მამები არ აყავს. აი წეღან მაპატიეთ, ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა, ეს ბატონი მოვიდა და მე ვისმენდი, გეუბნებოდათ, რომ 93 წელს მერე პირველად დამინიშნესო პენსია, ხო? ანუ თქვენ აფხაზეთის ომში იბრძოდით და პენსიას არ გაძლევდნენ? დაჭრილიც იყავით ალბათ. აბა, მესამე ჯგუფი მომწეს და მეორე ჯგუფი მიწოდა და ესე იგი კონდო მეორე ჯგუფი, მაგრამ წამართა. რატო? ну а ведь так сколько თქვენი მდგომარეობა გამოსწორდა და იმიტომ წაგართა ეს ეუმცირა საერთოდ უცო თანხა მეორე ჯგუფს არ წოდა მეტი თანხა დიახ სახეთ და ეხლა მესამე ჯგუფი სადამი მეტი თანხა იქიდან მაგზავნეს იქით შევიდა იქით მატვალეს რა ერთი სიტყვა და ძლივს როგორც უყო დავედი კომისიაზე და როგორც უნდა იმას ქნეს რა ქვია ხო და მე უბრალოდ სხვა რამეს არ დავამატებებ რაც შეუხამ და ემა ყველამ თქვენს თავის ჩვენს თემსათქმელს ესენი სიტყვიან მაგრამ ეს რამეს დავამატებდი მე გაერო თქვა რომ 2050 წელში საქართველოს გადაშენდება ანუ პროცესი დაიწყო კი ბატონო ბიჭო სამშვილიან დედას ეხლა მე არა სამხედრო თემას არ ემაშოვე მაგრამ არ შემიძლია რო არ თქვა ისევე როგორც დათურო გამოვიდა და ცოტა მომეფხანებული ბიჭო სამშვილიან დედამ სამშვილი ზოგიზდეს 300 ლარი როგორ არ მომიჩე 12500 ისა დიპლომატი თუ რა ქვია იმას დეპუტატი? დეპუტატი შვილი იღებს 12500 ლარს ხელფას და სამშვილიან დედას ქართველი დედას რომელსაც ქართველი мама ყავს სამშვილიან დედას როგორ არ შეიძლება მისი 3000 ეს ცოტა რა თქმა უნდა მაგრამ ბიჭო თავიდან დასაწყისიდან მიეცით რა მე ყოველშვილზე 100 ლარი დავუმატე ბიჭო ეს ბავშვები ისე ხო მონები არ უნდა თმაინს ვერ გავიგე რა ხო გადავშენდებით იმიტომ რომ მე 1996 წელიდან ხორცე არ მიყიდია კი ჩემი შვილები ყიდულობენ რაღაც მაგრამ მე ახლა ყველანაირად აი ყველაფერს ვერ ვილაპარაკებ რა არ შეიძლება ჯერ ერთი იმიტომ რომ ქართველი ვარ და ყველაფერს რა ჩემი ხორცი იყიდება ოღანდში სამაგიეროდ პრობლემა არ არის უკაცრავად აქ უფროსმა თაობამ გამოთქვა სიტყვა მე დავით ნემსაძე ვარ თუ რამე ომია და ვეტერანია უკვე იმდენჯერ წავაგეთ ომი ამის თქმაც მე ხარ მუშება მაგრამ
მიზან მიმართულად რომ მიდის ამ ქვეყანაში ძველ და ახალ თაობას შორის ხიდების ჩატეხვა ეს ნათელი მაგალითია. დღეს რო შეიარაღებულ ძალებში ამათი თაობა თითქმის არ დარჩა ესეც სახეზია. ეს იმიტომ არ დარჩა რომ ცნობიერება უნდა წაშალო. მე აქედან მინდა მივმართო ირაკლის ესიაშვილს რომელთანაც მე მეგობრობდი მქონდა ურთიერთობა და მქონდა განცდა იმისი რომ გარკვეული სამართალი აღდგებოდა ჯარისკაცების უფლებები იქნებოდა დაცული. მე დავინახე მარტო მისი დუჩუნა დასაქმებული უშიშროებაში. აგერ არის აჩიკო. ეს ბიჭი ორჯერ არის აფეთქებული ქართული ინტერესებისთვის ავღანურ მისიაში 2008 წლის ომში. აქ მისი შვილები არიან. თქვენი ის გადაზედმეტებული სამხედრო სამსახურის გამო ის დრო რომელსაც არაკანონიერად უნაწილებდით მას გარეთ გამოუშვით და ქართული წესით ერთი სიტყვა უთხრათ ხსოვნა თქვა და გამოვიდა სახში და პახმელიის გულისთვის გამოაგდეთ სახში ძველი კანონით 2016 წლის კანონით და 2017 წლის კანონით თქვენ უარყავით. როდის მაშინატორები უკაცრავად მე მინდა რომ როდის გამოუშვეს არა დავაკომპლექტე. ერთი თვეც არ არის გამოშვებული დაახლოებით და მე დავასრულო მინდა მე აქ რომ მოვდიოდი ჩვენ ორგანიზაცია გვაქვს ოფიციალურად შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს წარმოადგენ და მის ხელმძღვანელს. მე დამაბარეს სიტყვა ავღანისტანში გარდაცვლილი მეომრის დედამ, მინდია აბაშიძის დედამ, რომელსაც მუჯაჰედებმა საბრძოლო მანქანაში ხელყუმბარა ჩაუგდეს. და ჩაუგდეს და ადგა და მისი მუცლით დაეფარა მას და სამი ქართველი ვაჟკაცი გადაარჩინა. თქვენ იცით რომ მის სოფელში უბრალო გრუნტიან გზას ამ ბიჭის სახელიც არ მიანიჭეს. თქვენ როგორ გონიათ ეს არ არის იდეოლოგიური ბრძოლა საკუთარი ერის წინააღმდეგ? მე მინდა სულ რამოდენიმე სიტყვით შევეხო დავით მახარაიშვილს, რომელიც ქალბატონმა თინახი და შელმა გამოაგდო, რომელსაც ავღანეთში აფეთქებულ ბიჭს რო გაეყუჩებიათ ტკივილები 20 გრამ ნარკოტიკს უკეთებდნენ და ეგრეთ წოდებული სარეაბილიტაციო კოიკიდან ააგდეს და გარეთ გამოაგდეს, იმიტომ რომ თურმე პლანზე დაურტყია ერთი ნაპასი და ავანტყოფი კაცისთვის ეს ყოფილა პრობლემა და ჯარიდან ისე გააგდეს, რომ ყველანაირი მკურნალობა მოუხსნეს. მე მინდა ვთქვა, რომ აქ არის პოლკოვნიკი ელგუჯა ურუშაძე, რომელიც გამოაგდო მისმა სტუდენტმა, იმიტომ რომ ორიანი დაუწერა და ეს ორიანის დაწერილი ავტორი რომელიც მე თანამდებობაზე მოვიდა. არა მარტო განათლების სარდალი გახდა მალხაზ მაკარაძე. მე თქვენ გეუბნებით ესეთი ადამიანი ეხლა განათლება შეიტან შეერაღებულ ძალებში. მე მინდა კონკრეტულად თქვა აი ბატონი პაიკიძე ჯარისკაცი რომელსაც სამხედრო პოლიციამ დააბრალა ნარკოტიკის მოხმარება. მან პროცესი მოუგო სამხედრო პოლიციას სასამართლოში, მაგრამ ჩვენ ხო უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობ? ჯანინ როდ არის ჯელსონი ნოცრუთა ქვეყანაში მაგცენდება. მე პირადად ხიდაშელმა დამითხოვა და დამითხოვა რისი გულისთვის იცით, ყველასა ყავს ბავშვები, თუ არა ყავს ბიძები მაინც ავართ, ზოგი დეიდაა, ზოგი მამიდაა, ხო? საქართველოში როგორ შეიძლება რომ პატარა ბავშვები საყარაულო შენობაზე გადმოიყვანო და განსანუჭაში ჩასვა თავით, ხო? ბევრს ვილაპარაკებდი, მაგრამ ხიდაშველმა ეს მიიჩნია მისი უცხების იმიჯის შეურაცხყოფად. თუმცა ეს სიმართლე იყო. მაგრამ ახლა არ გავგრძელდები. 2 წლის მერე სისხლის სამართლის საქმე აღძრა პროკურატურამ და დღეს გაუქმთქმელობის ხელ წერილი მაქვს დადებული. ეს რისი ბრალია, იცით? ეს არის იდეური ომის ბრალი, როდესაც იზორია აი ესეთ ვეტერანებს ხრის ჩემ თაობას შემდეგ უკლავს მეხსიერებას და უფრო პატარა თაობას არა აქვს მაგალითი. ჯარს არ ჭირდება ლიდერები, ჯარს ჭირდება მაგალითის მიმცემები და აი ესეთი მაგალითის მიმცემები რო არ იქნებიან, მერე შექმნიან ისეთ ლიდერებს, რომელიც მაგალითზე ვერ გაიზრდებიან. ამით მე ამაზე მეც ალბათ ვერ ვიტყვი და თითეულმა ამათმაგარმა უნდა თქვას ეს სიტყვა, მაგრამ როდესაც თავდაცვის მინისტრი ვაკის რეზიდენციიდან სულ რაღაც წელიწადნახევარში რამოდენიმე მილიონიან სახლს იშენებს და იკიპარება, მე არანაირი ილუზია არ მაქვს, რომ სახელმწიფო ომს მოიგებს. ომი შეიძლება მოიგონ აი ამ ბიჭებმა, უბრალო ადამიანებმა, უბრალო ჯარისკაცებმა. ვეტერანად აგვიძახ ეს ესე ვეტერანებს. კი ბატონო, ხო, აი არის პრობლემა. თუმცა მე დაგიჭირეს ომის მერე. დავიღე და ასევე მინდა მე შეერაღებული ძალებიდან ოფიცრების სიტყვა მოგიტანოთ თქვენ საზოგადოებას, იმ ოფიცრების, რომელიც სააკაშვილს ყავდა ჩაყუდებული ციხეში. და როგორმე თავი აღიდგინეს იქ. არიქ ფიქროთ, რომ მათი ინტერესები დაცულია და მათი რეპრესია განკარწლებულია. ანალოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი და იმ ბაძაღუა შეუთლი აქედან, რომელიც იზორიას ნათესავია და გენერალური ინსპექციის უფროსად უჯდა, შენს სიმთვრალეს გადაყვა 60000-იანი მანქანის უკანონო რემონტი და პროკურატურა რაში შოთაძე იქნება თუ მოთაძე იქნება, მოვადრო, როდესაც ქართული ინტერესები ჩვენ ამ საქმეებს გავარჩით. სხვათა შორის არ ვიცი ეს უნდა ვთქვა თუ არა, დათო ხო ხარმეშლება სახელი.
გადაცემის დაწყებამდე შენ მითხარი რომ გადაცემაში მონაწილეობა უნდა მიეღო ერთ ვეტერანს მაგრამ ვერ ჩამოვიდა იმიტომ რომ მას არ ქონდა 10 ლარი ხო და აი ეს ადამიანი არ ვიცი შეიძლება ხო ამის თქმა აპირებდა ღირსების ორდენის პირდაპირ ეთერში უკან ღირსების ორდენისა უცხებრივი მედალი უნციკლოს სამსახურისთვის და უკან დაბრუნება შეუძლია იზორიას გაგზავნოს მისი ემისრები ვლადიმერთან ოფჩაში სოფელ ოფჩაში ის თავის სიტყვას კიდე იტყვის მას არ ჭირდება ჩემი პირით ლაბარაკი და იქ ჩაიბაროს იმიტომ რომ ღირსება რომელიც თუ ოდესმე იმ ადამიანს გააჩნდა იზორიას ნაირმა ადამიანებმა შეეცადეს რომ შეიძლება წაერთვა მეც დავამატებდი კი ბატონო ძალიან დათო თქვა რომ იზორიას ომის ვეტერანები არ ჭირდებოდა და ძველი მეომრებიო რა იზორიას ძველი მეომრები და ვეტერანები კი არა თავდაცვის მინისტრია და იძახის რა საჰაერო ძალები არ აღჭირდება საზღვაო ძალები არ აღჭირდება ხო და ხა ეს არის თავდაცვის მინისტრობა ეყოლება სირცხვილი კი არა თქვი დანაშაულია რა ამ დანაშაულზე პასუხი უნდა აგოს მარტო იზორიამ კი არა მის იზორიამ მოიყვანა სათავეში იცით რა მე ძალიან ბევრი გადაცემა წამიყვანია ხალხის ხალხთან მაგრამ დღეს მიჭირს აი კითხების დასმაც ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი არ ვიკითხო მაგრამ ამ კითხვას დავსვამ და შილები არ გაჩნდა თუ საქართველო არ გამრავდა აი ჯარი საიდან როგორ უნდა შეადგინოთ არაბები უნდა ჩამოიყვანოთ აქ თუ რა ჰა ხო თქვენ მართალი ხართ მე ამ კითხვას მაინც დავსვავ ძალიან გთხოვთ რომ არ გეწყინოთ ცოტა გოგოებმა უნდა რაღაცა იმას ქნა სახელმწიფომ ხო უნდა დაგვეხმაროს მაინც სახელმწიფო არის უგეგმ ჩემოგარო მე პლაკატი ნახე სპარლერივით რო იყო გაკრული მთელ იმაზე გაყოლებაზე და უკეთესი ეკონომიკა რას ატარებ ამ ეკონომიკას უკეთესი რო იქნება შე რომ მოხდო მას მე დღეს ხო არ ნანობთ კი კითხვას დავსვამ რომ იბრძოდით თავის დროზე როდესაც იბრძოდით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აი ეს კითხვა გაგჩენიათ ოდესმე სახელმწიფო გაგწირათ ხო თქვენ ფაქტი აი ყველა რო ჩაერთ ერთი რაღაცა ჩვენ პირადად 91-92 წლების აი აფხაზეთის საქართველოს დამოუკიდებლობის უშვიცე ვიბრძოდით ხო ყველა ჩემი მეგობრები ნიცაბზეა ჩვენ ვიყავით როგორ უბრალოდ მე პირადად აი ჩემი ისტორიიდან ერთი რაღაც ვსავლობდი ესტონეთში ვიყავი ბოლო კურსი რაღაც ჩამოვიდი საქართველოს ნახე ძალიან დაძაბულობა თქვენ დღესაც მსახურობთ უკაცრავად? არ, მე ახლა ვარ ვივამედიში მუშაობ და ვეტერანებს ვემსახურები როგორც ექიმი. დე ჩემი მით ქალბატონ ნინოსთან, ნადირაძესთან შეღავათებით, რაც შეიძლება, აი შეღავათებით უკეთებით ჩემს დახმარებას და აი გვერდში უდგება ყველანაირად ამათ. მოდი. ისე რომ აი ჩვენ წავედით, მე უბრალოდ რო ჩამოვედი, აი ვიტყვი ახალბედა ექიმია სიტყვის მნიშვნელობით დავიწყე პირდაპირ ცხინვალი მე ექსოხუმი მე ესე გაგრა გუდაუთ ა ყველგან აბსოლუტურად მთელი აფხაზეთი მე 2008-ში კიდე ეხლაც რო ვიყავი ჩვენთვის და ნახდა თუ თქვი რომ მეთქი აღარ წავალ რო შევხედე სიტუაციას რომ მართლა დაძაბული იყო და ძალიან საშინელება იყო ჩემ უბანში ეხლა ვინ ჩემ გვერდზე იბრძოდნენ ბიჭები დაგვირეკეს კი და ერთი 40 კაცი მოვიკრიფეთ გვითხრეს რომ მანქანა იქნება მისკევიჩზე და გვხვდება ჩამოყალთ ქარელში პრობლემა არის თქვენ რა მომიგდეთ არც მანქანა დაგხვდრი არც არაფერი ჩვენ თვითონვე მე $30 ავკრიფეთ ამ 40 კაცმა მივეცით მანქანას რომ ჩავეყვანეთ ქარელში და აი ტიტულს აი სიხლები რა რო ვიტყვე მე მოგწეს ფორმა ერთი ავტომატი 4 რაჟოკი და ერთი ლიმონკა ცო შენ ლიმონკაც ყველა დაიჭირე. და მე რაღაცა ზუსტად რა ჩვენ რო ავტომატები მე ნუ ახლა ჩვენ გვიან გამოვედით, გამოუშვი ბიჭები და 4 კაცი დავჭერთ. და რომ მოვდიოდი, ბევრი არაღი ვიპოვე ქუჩაში. ავკრიფე რა შეიძლებაოდა რომ თან ცოტა ღამე იყო და რომ გამოვედით ტრასაზე ბიჭები გვერდზე დავაყენე მე ავტომატები რომ დაგვინახავენ შეეშინება რომ გაგვიჩეროს. გაგვიჩერა ავტობუსმა ავედით იარაღებით. ღამის 2 საათი ყო ტელეფონი რეკავს ჩემი მობილური და მეუბნებია რომ იარაღები მოიტანეთ. ვა, ვიძახი. ვინ გირეკავთ? ნუ ხა საიდან დარეკავდნენ? თავდაც ფულში, უშიშროებიდან, ალბათ ან სუსიდან, ან კუდიდან, არ ვიცი. და არ თქვია სახელდაგვარი, უნდა მომძანდეთ. მე ვთქარ მანქანა გაფუჭებული მყოს ყალედილით მოვალ და მოვიდა ყველა იარაღი, იმიტომ რომ ბიჭებსაც ეს თავის იარაღები რაც მისცეს, მე ნომრები ყველაფერი ჩაწერილი მქონდა, სახელი, გვარი და ყველა რეზერვნიკებისგანაც ეს. ვისგან გამოვარტვით ეს იარაღები? დილით მეთქე ხა დაღლილი ვიყავი უკვე.
არა, მანქანა მან დადგას უკვე თქვენ კარებს, ანუ გავიხედე მანქანაზე, გამოვიტანე ყველაფერი, ჩაულაგე, მეზობლებში გავედინ ბიჭები, ვიჩემ გვერდზეებნენ, იმათაც გამოვარტვით იარაღები, ჩაულაგეთ მანქანაში, მივედით. დაითვალეს ყველაფერი, დავაჩვენე, დაწერილი რა. აი, რახა 2008 წლის აგვისტოს ომს შევეხეთ. აგვისტოს მერე დაიწყო დაჭერა ვეტერანების ომის მონაწილე. რატომ? აი ამის მიზანი რა იყო? აი ამ კითხვაზე მე პასუხი ვერ მივიღე. 10 წელი გავიდა. 10 მილიონის ქონება. მიკროფონში, თორე არის მის თქვენი ხმა. აი ამიტომ რატო გიჭერდა ნამის ეხა? ზემო მე დამიჭირეს. რამდენი ხანი იყავით დაჭერა? მე ცოტა ხანი ვიყავ, გადავიხადე ფული და გამომიშვეს. საპროცესო. რას გედავებოდნენ? არაფერი, მე უბრალოდ მერე ვითქო ვიღაცამ რა ერთმა ის. სენაკში ვინც გადაარჩინა ქონება 10 მილიონი. სენაკში ვინც გადაარჩინა ომის დროს 10 მილიონის ქონება, ეს იყო კაიუს მოსეშვილი და ეს იყო ლეკვეიშვილი, მაიორი. აი პირდაპირ მათ შეედავნენ სამშობლოს ღალატს. მე შემიძლია ეს გითხრათ რეალურად, პირდაპირ უთხრესო დაკავებული ხარ სამშობლოს ღალატის ბრალდებით. მე ვარ მოწმე იმისა, თუ როგორ გადაარჩინეს ამ ადამიანებმა ვერტმფრენი, როგორ გადაარჩინეს T-32 ეს არის ტანკი, როგორ გადაარჩინეს ქვემეხები და სხვა მსუბუქი შეიარაღება. მათ ეხმარებოდნენ რიგითი ჯარისკაცები, იმიტომ ოფიცრები გარბოდნენ. და ესაც სამარცხვინო. და მე აქვე მინდა რო თქვა, რაც შეიძლება მოკლედ დაფასებაზე, ის ქალბატონი ცოცხალია და დაბორიალებს, იმიტომ მიცი ერთადერთი შვილი მოკვდა სულ უბრალოდ. მე მაქსა უბარი ქალბატონ ზიამელაძეზე. უბრალოდ რა მინდა ეცი რო თქვა, ის სპეცნაზ რაზმელი შვილი ყავდა და თავდაცვის სამინისტრომ დაზღვევის ფულიც არ გადაუხადა და ეს ადამიანი იმას ითხოვს რომ ჩემი მაშვილი საფლავმა რა დააფასო. თქვენ რა დააშავო? როგორ გონიათ ახლა თქვენ ესეთი სახელმწიფო რომელიც იდეაში მომსპარია სამშობლის ღალატის გულისთვის არ დაიჭერენ პატრიოტ ადამიანებს? კი, როგორ არ შეიძლება? კი ბატონო. ახლა აქ ვზივართ ზუსტად ის თაობა, უფროსი თაობა ომის ვეტერანების, რომლებმაც ზუსტად იმ 90-იანი წლების დასაწყისში ქარტეხილებში მოიტანა ქვეყანა, შემდეგ ახალი თაობა, რომელიც წამოედით და ჩვენ ფსიქიკაში იყო ჩალექილი ის, რომ ჩვენ წაგვართვე, ჩვენ დამარცხებულები ვართ და ჩვენ რაღაცა უნდა დავიბრუნოთ. და ჩვენს მოგვიწია იმ მომას ისევ სამწუხაროდ რუსეთის იმპერიასთან და ისევ მარცხით დამთავრდა. ახლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. აი მე გავიზარდე საქართველოს ეროვნული გმირთან ერთად, ანუ ბავშვობაში ერთად ვიზრდებოდი, ალეკო ონიანი, გვერდით სოფლელი ბიჭია. ასევე ჯარში მსახურობდი. ახლა რომ ტატუნაშვილზე ცადა ქვეყანა საუბრობს, მესამე ასეულში იყო, მეორე ასეულში მე ვიყავი. ასევე დვალიშვილის ერთი წუთი რა ამაცად. აი რა არის იცით, ჩემ თვალწინ გაირბი, აი იმ ასეულში მსახურობდი, სადაც ზაზა დამენია იყო. რა არის იცით, ჩემ თვალწინ გაირბინა გმირების ისტორია. აი ცოცხალმა გმირებმა, ცოცხალი გმირები ახლა შედან აქ. თუმცა ეს თქვენ ხართ უძეგლო გმირები ყველა. ერთ რაღაცა მინდა თქვა იცით, ძალიან მიჭირს საუბარი. აი ეს ხალხი, ნაციონალური მოძრაობა. პირველ რიგში რატომ მინდა რომ თქვა, გმირთა მოედანზე ცემა. და დღემდე დაუშჯელი არიან ის, ვინც ეს გააკეთა. ან პოლიტიკურ ნება არ არსებობს, რომ დაისახო. ხო, შეიძლება ერთი რაღაცა ვთქვა, ხო, ბოლო-ბოლო რა არის ეს პოლიტიკა, ხო? ყველა ფიქრობს მის კამზე. როდესაც ომი არის, ან წითელ ხიძი არიან, ან სარფის სადაჟოზე არიან, ან დუბაიდან დუბაიში დარბიან. ხიდაშელი იყო თავდაცვის მინისტრი. ეხა პოლიტიკოსიო იტყვია. ქალი რომელიც პირდაპირ ამბობდა რომ ამ ხალხმა სისხლი ჩაღვარა აფხაზეთში, ამბობდა რომ აფხაზეთს და სამაჩაბლოს თუ არ იქნება საქართველოს შემოგვანებაში რა მოხდაოდა. მე ვარ ჩემშულებს რომ მის მაგარმა საერთოდ არ ვასწავლიო რომ თავი შეწირონ სამშობლოს. თქვენ ასეთი საქართველოს და ამათ პოლიტიკოსებს ეძახით? ამათ გამყიდველები ქვია, ამათ მოღალატეები ქვია. აი ამ ხალხს ქვია გმირები. და აი ეს თაობა რომელიც ყველაზე გონა რომ დასუსტებული იყო და აი ჩემი თაობაზე რომ ვამბობდნენ რომ იდეალებში ვერ გაიზარდა. А ჩვენა შემდის ის გმირობა მათ და ძალიან ბევრი უსახელო გმირობაა კიდე მომხდარი. რომ ქართველი ადამიანის გენეტიკაში ეს ყველაფერი ზის. მე მეგობრები დამეღუპენ მისიაში, ერთ-ერთი საუკეთესო ბიჭი იყო მეგობარი ჩემი ირაკლი კორძაია, რომელიც ერაყის მისიაში მოკდეს. ალბათ არ ვიცი რა საქართველოს დაკარგა, მარტო ის კი არა, ყველაზე ვამბობ. ვეცილებით სხვის ინტერესებს პირდაპირ თქვა და ეს ჩვენი პოლიტიკოსები გვამადლიან რაღაცას, რომ უვიზოდ დავდივართ სად მე ევროპაში? ჩვენი ბიჭების სისხლზე
პოლიტიკას აგებთ, კრედიტებს ღებულობთ. აი, კითხვა თუ დაგისვამთ პოლიტიკოსებისთვის, რომ რატო არ ინტერესდებით ვეტერანთა პრობლემით? რომელ უკაცრავად, რომელ პოლიტიკოს დაუს? მე ბიძინა ივანიშვილი 2012 წელს როდესაც ვნახე ლინტეხში იყო შეხვედრა და არქივში ცდებს YouTube-ზე გადახვით. მე მაშინ პირადად თხოვე მას, რომ ეს საქმე მოეძებნა. ეს საქმე მოეძებნა, გამოეძიებია. გადააბრა. კი, აუ სამართალი შევახსნე, რა თქმა უნდა, თავი და დაგვიქნია, რა თქმა უნდა, გვითხრა კი. ეხლა მე რა უნდა ველაპარაკო უტიფარ გუგული მაღრაძეს? მე რა უნდა ველაპარაკო მდინარაძეს? მე რა უნდა ველაპარაკო აი არველაძეს? აი არველაძე იყო, მე მგონი გვარი არ მეშლება რომელმას თქვა თურმე ეს ბიჭები როდესაც გმირთა მოედანზე შიმშილობდნენ, თურმე აშარდავდნენ იქაობას და შეურაცხყოფას აყენებდნენ. ეს რო ეხლა რო შიმშილობდი? არა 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 არა. მაშინ გიორგი არველაძეზე ელაპარაკე? პოლიტიკოსი იყო, ნაციონალისტი. ხო, გიორგი არველაძე. გიორგი არველაძე. ნუგზარციკლაური. არის არქივში, არის გადაახვიო და ნახო. როდესაც შიო შიმშილობდა, აი ეს ის პერიოდი არის, როდესაც ნარკომანების და ბარიგების ტაშპანდური მიდიოდა. კი. მას უბრალოდ ის პერიოდი არის. მე გავგმიშნე, რომ საზოგადოება არ დაინტერესდა მეთქი. მაშინ უბრალოდ მე არ ვიცოდი, ჩამოვედი, დავინახე და შიო ვნახე და ჩავთა ეს ვიდეო ლაივი და ყველაფერი. აი ეს ვითომ და აი რუსების დაუძინებელი მტრები რომ გამოდიან და ყვირიან და მაგარი ბიჭები არიან და ფორმები აცვიათ და სხვათა შორის მივლიან მერე და გმირთა მოედანზე და იმაზე შეამკობი. კაციშვილი არ მოვიდა ამ ცოცხალი გმირის და რატო? სულ 600 ერთხელ ვოლსკი მოვიდა ერთ-ერთი პროტესტის დროს, ხო, როგორც მე მახსოვს. ისევ ეს მისი პიარისთვის მოვიდა და თუ მოვიდოდა. დასაზვერე. პრობლემა რაში გვაქვს? პრობლემა გვაქვს ერთ რაღაცაში. დასაზვერე თუ პრობლემა გვაქვს. პრობლემა. სახელმწიფო რომელიც არზრუნავს საკუთარ შეიარაღებულ ძალებზე, თავის დროზე ნაპოლეონმა თქვა, მას მოუწევს სხვა ქვეყნის შეიარაღებული ძალების შენახვა. აი ამ ბიჭებს ვეტერანებს რო არ უფრთხილდებია, მომავალი მაგალითი არის ზრდება. მეომარი არავინ არ იომებს ვიღაცის ბანკირებისთვის, იმ არაბის კონებისთვის და გინდა ივანიშვილის იყოს, გინდა ხაზარაძის იყოს, გინდა ნებისმიერის. სამშობლო უნდა იყოს მცნება, რომელიც ნიველირებულია სრულად. და აი შეხედეთ ახლა ამ ბავშვებს. შეხედეთ ამ ბავშვებს. ეს არის ჯარიდან გამოგდებული ომის ვეტერანის შვილები. შეხედეთ ამ თვალხატულად ბავშვებს, 800 სულს არჩენდა ეს ადამიანი და ქართველი კაცის შესანდობარის გულისთვის გამოუშვეს საკუთარი ბრძანება კანონზე მაღლა დააყენეს. ხშირად მეკითხებია შეიარაღებული ძალები და რატო წამოდიო? უკაცრავად, მაგრამ ჩვენი შეიარაღებული ძალები ბაჩანა ახალაი, მანამდეც მეორე არასწორი მოხდა, ბაჩანა ახალაიას დროიდან მოყოლებული დღემდე დეგრადირებას განიცდის. დაგვჭა ავიაციის გარეშე, დაგვჭა ფლოტის გარეშე, ეხა ქვეითების გარეშეც დაგვრჩება და საპარადე ჯარიც აღარ გვეყოლება შეიარაღებულ ძალებში და ჩვენი გმირი პილოტები კონგოში ბრძვიან. გასაგებია, მოდი სხვა საცფილზე. აი თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, ყველამ რომ ყვეთ და ქალბატონებიც მინდა რომ ჩართ, რატო გამოგიშვეს შეიარაღებულ ძალებში? დიდი პატივია ჩემთვის. ეს თქვენი შვილები არიან? ესენი ჩემი გუგუნები არიან. ცოტა ბრაზება უბრალოდ არ არის ისეთი შესაბამისი და უბრალოდ ნაბახუზების გულიზე გამომიშვეს და ვარ ნაყოფი დიდი გამოცდილება მაქვს 97-ში რომ ჩავიწვი ფორმა იმის მერე ფორმა მასვია და აი სამართალი ამ ქვეყანაში ძირფას თქვენ დედა ვარ დედა დიახ სამართალი არ არსებობს მით უმეტეს თავდაცვაში არ არსებობს. არანაირი დაფასება არ აქვს ჯარისკაც. თუ ხარ თუ დაიღუპე, გმირი ხარ ერთჯერადი. რაღაცას მოგიტანენ ეგარი. თუ ცოცხალი ხარ, არანაირი დაფასება, არაფერს არ წარმოადგენ. ერთი შეცდომით ამდენი მედლები. ა, ვერ დაიწლება ამდენი სიგელები. ეს ბავშვები 20 წელი ჯარისკაცი არ 20 წელი 98 წლიდან ჯარში რო იყო იმის მერე ფორმა არ გაუ. ანუ თქვენი ასე თქვა დანაშაული იყო ის რო იყავით ნაბახუსები. ეს პირდაპირ გითხეს რომ აი გიშვებთ იმიტომ რომ ნაბახუსები. პირდაპირ არც გაფრთხილება არაფერი. ასეთი ბრძანება 2016 წლის, მაგრამ 2017 წელს არის იქ კორექცია შეტანილი. იმას არა 2016 წლის ბრძანებით 54 მუხლის გამოუშვეს პირდაპირ. არანაირი გაფრთხილება, არანაირი დაქვითო, არანაირი შეზღუდვა, არანაირი პირდაპირ გაშვება. ამათი სააკაშვილზე ამობდნენ. სააკაშვილის ლოზუნგი იყო ყველანი ციხეშიო და ესენი ყველანი ჯანდაბაშიო რა. ამათი ლოზუნგი ეგ არის. ზუსტად. ზეთ გამოჭილი, მაგრამ ჯანდაბაში მე მგონი ეგენი წავლენ მალე და ესენი ისევ ჯარისკაცები დარჩებიან. მეუბნები და ჯარისკაცები იქნებიან. არც ამ ბავშვებს გინდათ რამის თქმა?
იტყვით რამე ეს? თუ მინდა რომ დააფასონ ჩემი მამიკოს შრომა. 20 წლიანი წვალება. ღამეები თენება, ღამის თენება. როდესაც ჩვენთან უნდა ყოფილიყო, სამსახურში იყო. ჩვენს გამოშრომობდა რა თქმა უნდა და სამშობლოსთვის, ხო? და სამშობლოსთვის რა თქმა უნდა და მე მინდა რომ დააფასონ ეს. რა თქმა უნდა მთავრობა. ეს მედლები რას ნიშნავს? მხოლოდ და მხოლოდ ფორმალობაა. მე მინდა რომ ანუ დააფასონ რა мама ჩემი შრომა, ისე როგორც საჭიროა. და არა მხოლოდ ამ მედლებს. აი, რამდენი წლის ხარ სკოლაში დადიხარ, ხო? კი, 10 კლასში. 10 კლასში. აი, мама რო გამოუშვე სამსახურიდან იმის გამო, რომ ის იყო ნაბახუსები, მე ვფიქრობ ეს აბსურდული არ ვიცი, ბრალდება თუ რა შეიძლება დავარქვა. შენ ქვეყანა გიყვარს, რაღაც კითხვის ნიშნები არ გაგიჩნდა ამ სახელმწიფოს მიმართ? ანუ მე მხოლოდ ის კითხვა მქონდა, რომ რატო რის გულიზე? მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჭიქის დალევის გულიზე? ისიც მოიგონა დაწოლი ბიჭები. დიახ. მოგონების ისიც მოსაგონარი ფორმიანი ბიჭების, რომლებიც დაიხოცნენ, ასე ვთქვათ რა. ხო და ამის გამო გამოშვება ჩემთვის, რა ვიცი, ყოველად მიუღებელია. უსამართლობაა ეს. და არც აფასებენ მის შრომას. 20 წლიან, ასე ვთქვათ, ჯარს სამშობლოს მსახურეობა, ხო? გასაგებია. ვიქტორ ჯელიძე, ვიქტორ ჯელიძე. ჩვენ კი ბატონ, ჩვენ სახელმწიფოში კარგად ითვლიან ხოლმე რა, ძალიან კარგად. ვინც პენსიაში უნდა გაუშვან, ის ერთი თვით ადრე გაყავთ და გააგდებენ ხოლმე. იმიტომ რომ პენსია არ მიცი. აი, 20 წლიანი ბრალი ქონდა წარდგენილი. ხო და კი ბატონო, გეთანხმებით. ეს ერთი და ორი შემთხვევა კი არა, ასობით. მთელი ოფიცრობა საერთოდ არავინ არ დატოვებს. გენერალიტეტი, კარგები ვინც იყვნენ თორე, ვინც უარგისებია დღესაც მუშაობ. 4 შვილი და 8 შვილი შვილი ხავს. ნუ შვილი მერვეს. ბიჭო, არანაირი დაფასება არ არის, ხო? ეხლა ეს გამოუშვეს ერთი ჭიქის იმის გულის, ხო? თქვენ кайხავთ, ხო? კაცი რომელიც სვავს და кайხასიაძია, თუ არაფერს არ აშავს, თუნდაც ძალიოს კიდევაც ნაომარ გადაწალებს, ეგ როგორ უნდა დაუშვა? ნუ მინიმუმ, მაქსიმუმ შეიძლება რაღაც გააფრთხილო, ხო? და სამწუხაროდ. ხო, გააფრთხილო. მოძებნოს გააფრთხილება, მეტი ხო არაფერი ახლა თან ახლა. მოგვახტი მოშალა სამედორია, სხვა ფორმა არის დაჟის. ესეთი რამე არ შეიძლება ხო მე ახლა უშვი. მე არ უნდა დაგეგმო ბაჭა. ამ პირად უბედურებებს, ტრაგედიებს და იმ რეალობას რაც აქ ჩემო თანამებრძოლებმა თქვეს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთი პერიოდის მებრძოლები ვართ. პრობლემა მინდა მთლიანობაში თქვა ის, რომ აქ ბევრი კითხვა დაისვა 93-12 წლების ვეტერანები, ახალი ვეტერანები. მე მგონი აქაც დიფერენციაცია ხდება მაპატი და სინაპლანზია წამოწეული, ხო? მე ჩვენება მე. ხო, ეს 2003 წლის ჩადებული მუხტია და იდეოლოგია, რომ ახალ საქართველოს აშენებდნენ და თურმე იქ ძველი საქართველოს და იქაური ადამიანები აღარა ვართ ადამიანები. ეს ამის ბრალი არის. ქვეყნის გროვა ყოფილა ოსეთის და აფხაზეთის. ხო, არაფერი არ ყოფილა. მიკროფონში თორე არის. არაფერი არ ყოფილა აფხაზეთი, არაფერი არ ყოფილა ოსეთი და ომი მხოლოდ და მხოლოდ რუსებთან 2008-ში წამოიწეს. ხო, ხო, მანამდე არ ყოფილა. ამ დროს ეს პრობლემა არის ერთი საქმე. მე რაზეა საუბარი და რა მინდა ვთქვა? რასაკვირველია, ვეტერანთა დეპარტამენტი წარსებობს, სხვა ვეტერანთა დეპარტამენტია ერთმანეთს. არასამთავრობო. არასამთავრობოები ვეხმარებით ერთმანეთს, მაგრამ ერთი არის ცენტრო სახელმწიფო, ასე ვთქვა. დიახ. მაგრამ აუცილებელია ადამიანი გარდაიცვალოს, აუცილებელია რაღაც ბედურება დაემართოს, რომ ყველამ ერთად ხმა ამოვიღოთ და პრობლემებზე ვილაპარაკოთ. ერთ რამეს ვიტყვი. 2005-ში დავტოვე შეერაგებული ძალები საზღვაო ძალების სარდლის პირველი მოადგილის თანამდებობიდან. საკუთარი ნებით. დავტოვე საქართველო და იმის გამო, რომ სიმართლე ვთქვი და ეს სიმართლე აგერ თანამებრძოლია ამ კაცმა სწორი ჩამოაყალიბა. მე არ ვიცნობ სახელი და გვარი. ბატონო მალხაზე. აი ეს სიმართლე რეალური მდგომარეობაა ჩვენი ქვეყნის ამ დამოუკიდებლობის პერიოდში. აი ეს სიმართლე 2006-ში მე ბელგიაში განაცხადე და იმის გამო, რომ
მე სიმართლე გარეთ გავიტანე 20 წელი მომისაჯეს. ჩამოვიყვანეს. და დაგიბნ ხო, ნუ ეს ცნობილი. ვერ დამიჭირეს. ექსტრადირება მოხდა. ექსტრადირება ვერ მოხდა. 2015 წელს მომიპარეს ბელგიიდან. ჩამომიყვანეს 2 წელი. ვდაობდი იმ 20 წლიან პატიმრობას. გავიმართლე თავი, ყველა წარდგენილი ბრალით და გამანთავისუფლეს. ჩემს და არაკანონიერად დამჯელ პროკურორზე მე არასდროს არ მეთქვია, რომ იმის გამო რომ მე დავისაჯე სარდალი დაისაჯა სხვა პიროვნები და დასაჯა პროკურორმა. არასდროს მე არ მომიღია. აღმოვაჩინე საქმეში 46 საიდუმლო დოკუმენტი გრიფით. მივწერე გომელაურს ციხიდან, რომ საქმეში, რომელსაც გრიფი არადევს, არის საიდუმლო დოკუმენტები, რომელიც ეხება ცხინვალის რეგიონს, კოდორის ხეობას და საზღვაო ძალებს. და ეს დოკუმენტები თავდაცვის სამინისტროდან გამოტანილი არის 2007 წელს. პროკურორის რომელიც არანაირად შემხებლობაში არ არის ჩვენს ვითომ დანაშაულთან. რას გავს ეს, ხო? ანუ მიზანი მართლაც მოხდა ამის თქმა. თუ საქმესთან შემხებლობაში არ არის დოკუმენტი და საქმეში დევს, რომელსაც გრიფი ადევს, უბრალოდ არადევს და დოკუმენტები გრიფირებულია, რა უნდა საქმეში? ხომ? ამის შესახებ, როცა მივწერე სუსის ხელმძღვანელობას, ბატონ გომელაო. ციხიდან. იმიტომ რომ როცა ციხეში მომიტანეს საქმე, საწამებო. ახალი დანაშაული უნდა ჩამედინა, ხომ? ციხის დირექტორს უთხარი, წაიღე ბიბლიოთეკაშიო. მე უთხარი, ხوار გაგიჟდი თქოს. მივწერე გომელაურმა მომწერა პასუხი, რომ დღესაც ეს დოკუმენტები საიდუმლოა, არ არსებობს მათი განსაიდუმლოება. მაგრამ სისხლის სამართლის საქმეს პროკურორზე ვერ აღზრავ, იმიტომ რომ ხანდაზმულია დანაშაულიო. ესე იგი, გასაგებია, კვალიფიკაცია მისცეს 320 მუხლის, რომლის ხანდაზმულობის ვადა არის 5 წელი, თუმცა მორალური უფლება აქვს პროკურორს, რომელმაც საიდუმლო ინფორმაცია გასცა გაახმაურა 2007 წელს. დღესაც თავდაცვის სამინისტროს ზედამხედველი პროკურორი იყოს, ან გენერალურ ინსპექციაში დაწინაურებულია დღეს. ამაზე არაერთი განცხადება დავწერე. სესიაშვილს, თავდაცვის მინისტრებს, კომპეტენტურ ორგანოებს. აღიარება მაქვს სუსიდან, რომ კი, დანაშაული ჩადენილია და პროკურატურა არ რეაგირებს. ან სამართალი არ არსებობს ამ ქვეყანაში ამის თქმა. რასაკვირველია, სამართალი არის შერჩევითი, ხოლო და მხოლოდ გამოყენებისთვის და იმ მიზნის შესასრულებლად, რა მიზანსაც ემსახურება არა მარტო ეს თავრობა, არამედ მოყოლებული ძალიან დიდი ხნიდან ამ ქვეყანაში. და ეს სწორედ იყო აღნიშნული 92 წლის მერე. მინისტრები, ძალოვანი მინისტრები ასე და ასე ინიშნებოდნენ. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემები. მუხთარლი ჟურნალისტი აზერბაიჯანელი მოიპარეს საქართველოს. ფონტაზორის უფროსი შეცვალეს. ერთი ამბავი. ანტვერპენის სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, რომ აკრძალულიყო ჩემი ექსტრადირება საქართველოში. 30 იანვარს, 1 თებერვალს მე აღმოჩნდი გზანის ციხეში. კითხვა სწავ სასამართლოზეც, დღესაც, სხვაგანაც, როგორ პასუხი არ არის? ვის დასჯას ითხოვთ? აი ეს მიპასუხეთ და მე ვითხოვ გამოძიებას და დასჯას პროკურორის, რომელმაც უკანონოდ დასაჯა ადამიანები, გაასაიდუმლოა საიდუმლო დოკუმენტები, საჯარო გახადა და მას არ აქვს მორალური უფლება, სწორედ შეაფასონ, სწორი კვალიფიკაცია მისცენ, შოთაძე გადაყვა აი იმას, რომ ზაღლი-ზაღლის ტყავს არხევს უწყებაში. ეხლაც არ გაქვთ იმედი, აი შეიცვალა ახალი პრემიერი მოვა. ეხლა გეტყვით ერთ რამეს, თავდაცვის მინისტრი ახალი მთავარი პროკურორი გვეყოლება. აქ ითქვა რამოდენიმე პრობლემა, რომელიც თავდაცვას გააჩნია. თავდაცვის სამინისტრო, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო პირდაპირ გეტყვით, რომ არ არსებობს. თავდაცვის გეგმა, რომელსაც ამტკიცებს მთავარსარდალი, უშიშროების საბჭო ადგენს და გენშტაბის წარდგინები და რაღაცებს ფიქრობენ. ეს ფარატინა ქაღალდია. შეერაღებულ ძალებში ითქვა, არ არსებობს ავიაცია და არ არსებობს საზღვაო ძალები. როგორ შეიძლება საკუთარ შეერაღებულ ძალებს კონსტიტუციური უფლება წაართვა და თავდაცვის შესახებ კანონში მეცხრე პრიმა მუხლი შეიტანო და საზღვაო ძალები გააუქმო? ესე იგი, რას აკეთებ თქვენ? რომ შეერაღებულ ძალებს სუვერენულ ტერიტორიაზე გადაადგილების უფლებას უზღუდავთ. ზღვაზე. აი ეს არის პრობლემა. ზღვაც სუვერენული ტერიტორიაა საქართველოს. მე სხვა ძალებს წერს ლელა ჩიქოვანი უკაცრავად რა. მინისტრის მოადგილე. ეს მაშინ იყო უშიშროების ადმინისტრაციის უფროსი. ეს არის მინისტრის მოადგილე. ეს არის ქალბატონი, რომელიც არის იზორიას პირველი მოადგილე და რომელიც დანაშაულებრივად პოლკოვნიკიდან გახდა გენერალ მაიორი და რომლის შვილიც მუშაობს სახელმწიფო უშიშროების სამსახურში. ეს არის სიცხვილი. ხო.
გასაგები. ეს არის მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემა. თუმცა ეს არის ფართო პრობლემა და ეხლა ეს ფართო პრობლემა არ არის. ეს არის რა რითი დავიწყე უბრალოდ. მე ამას პერმანენტულად საუბრობდი. აუცილებელია პროკურატურაში მივიდე, დანაშაული ჩავიდინო, დავლეწო ვიღაცა და ამის მერე მე დიდი ტრაგედია მომივიდეს, მოუკვდე ან ოჯახი და დამენგრეს, მანქანა დაატაკონ და მერე დაიწყო სახელმწიფო და სახელმწიფო უწყებამა გვერდში დგომა. აი სწორედ მაკითხვის დასმამ. ახლა კაცი გამოდივარ, ყვირი ვარ, ლაპარაკობ წერ. თავდაცვისა უშრობის კომიტეტში, იქ სოციალურ ქსელში, თავ დეპარტამენტში, ყველა მკარგად იცის ჩემი პრობლემა. ეს არის მიხვდით რამე და მესმის ხო და ეგ კითხვა მინდა დავსვა. საზოგადოება რატო არ არის სოლიდარული თქვენს მართა მე მინდა რომ თქვენი ისტორია მომიყვეთ. აი არის? როგორ არ არის? არა, ფართო საზოგადოება, აი ჩვენ როდესაც ხედავთ ფართო არის, ესე არის ხალხი ვინც არ მოსახლეობა უბრალოდ, თორე თქვენ თუ მინისტრებს გულისხმობთ ისინი? არა, მე გულისხმობ, როდესაც თქვენ აქციებს მართავთ, ხო ეს არ არის ფართო მასშტაბიანი? ევროვიზია აგერ უთხრეს ავღანეთში დაინვალიდებულ მეომარს დავით მახარეიშვილს. დაურეკა ჟურნალისტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა და ეუბნება: შენი პრობლემისთვის არ გვცალია ევროვიზია გვა გასაშუქებელი პრობლემა საზოგადოებრივი აზრს ვიკმნის. დავით იბერია აშუქებს ხალხის პრობლემას ასე ერთი რამე და გითხრათ რა ჩვენ დღესაც საომარ მდგომარეობაში ვართ რა ესე იგი როგორი საომარია ალბათ კომედიური თეატრის განსახედველია თუ საომარი ვარ და ომში თუ ვარ არ უნდა ვიომოთ? ლოგიკით უნდა ვიომოთ. ლოგიკით. ლოგიკით და ყველაფრით უნდა ვიომოთ, რითაც შევძლებთ. არა, ვოქ საომარი. ხო და მისმინე, მაგრამ ჩვენი მთავრობა მე გეუბნებით, ჩვენ უნიკალური ქვეყანა ვართ. ჩვენ წინააღმდეგ იბრძვის როგორც მთავრობა, ისე მტერი მოწინააღმდეგე. თორე თუ ფული, ხო, თუ ფულის ხარჯვა არ უნდა და არ შეუძლია და მარტო ხელფასებზია განსაზღვრული. ყველაზე იაფი ომი აწარმოონ. პარტიზანული ომი. არ შეუძლია? თავის დროზე იყო პარტიზანული ომი. მე თავის დროზე კი არა უნდა გამოეცხადებიათ. მე სხვათაშორის კოდორის ხეობას ვიცავდი. მე რო დავიცავი ერთი ტყვიის გარეშე აიღეს და დაუთვეს რუსებს 2008-ში. დიახ. 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით მინდა ერთი საყურადღებო ინფორმაცია მიყვანოთ საზოგადოებას. თავდაცვის სამინისტროში 2008 წლის მონაწილეების მიმართ, განსაკუთრებით რეზერვისტების მიმართ, გამოცემულია რამოდენიმე ათას პირზე ლაპარაკი, გამოცემული არის აქტები ბრძანებების სახით დავით კეზერაშვილის ხელმოწერით, სადაც ეს რამოდენიმე ღვაწლმოსილი ადამიანი, რომლებიც წავიდნენ საბრძოლულად კონფლიქტის რეგიონში, აღიარებული არიან თვითდათხოვნით დათხოვნილები შეიარაღებული ძალებიდან, რაც ნიშნავს ფაქტიურად დეზერტირობას, რაც არის ისე სამართლის ქვემდებარე დანაშაული და ფაქტიურად მათ მინისტრის ჩათვლით ეს დანაშაული დაფარეს. მე ერთ-ერთი პირი, რომელიც ცნობილი არის აგარ ჩვენი ბიჭებისათვის, მალხაზ ფირაურმა ჩემი შეგონებით დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ორი ეტაპი, ანუ პირველი ინსტანცია და მეორე მოვიგეთ, ეხლა უზენაეს სასამართლოშია და ალბათ დამთავრდება ეს თავდაცვის სამინისტროს მარცხით და ბრძანებას შევცვლით ჩვენ. მაგრამ მე გული მწყდება იმ ბიჭების მიმართ, რომელთაც გონიათ, რომ მათ ისტორიაში არის ფაქტი დაფიქსირებული 2008 წლის აგვისტოს მონენებში საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის და ფაქტიურად არც იციან, რომ მათზე არის დეზერტირობის დამაფიქსირება. ანუ და ეს რობის ამოქმედება მათ წინააღმდეგ არ იციან, ხო? როცა დაჭირდებათ, მაშინ გამოიყენებენ. ეს გაკეთდა, მე მაგასაც ვიტყვი, იმ ქვენა გრძნობით, რომ 22 ლარის დანიშნვის მოთხოვნის საბრძოლი არ ქონოდათ ამ ბიჭებს. აი ამ რომ გაეჩერებია. ან დეზერტის არ ხო დანაშაულია საერთოდ. ვეტერანის სტატუსი მიცემ და ვეტერანის სტატუსი. რამდენი ვეტერანია საერთოდ? აი ოფიციალურად ტერიტორიული მთლიანობისათვის. ვეტერანის საქმეების სახელმწიფო სამსახურის ინფორმაციით 74000-ია. და ანუ 74000-ზე იღებს 74000 კი არ ომობდა, ანუ 74 აქ არის გათანაბრებულები, მარჩენა და გარგულები. არა, აი 22 ლარს რამდენი იღებს მეთქი? 22% 20%
ვეტერანს მოღალატეობრივად ზურგში დანაჩაარტყა ხალხო რა და გენერალური შტაბის უბროსი ყავს კაცი რომელსაც მიშა სააკაშვილის დროს ნაც დეპუტატები მიწებს უყოფდნენ აგერ კოჟორტა ბახმელას მიმართულება 2008 წლის ომის დროს მე მცხვენია პირადად მცხვენია საქართველოსი მოიწებნება კარგი თავდაცვის მინისტრიც აი ამ თაობაში და კარგი გენშტაბის უბროსის და არა ისეთი აი აქ მედლები რომ მიეცით ნატოს მედლები სად არის ნატოს სამეკავშირეო ცენტრი სად არის ამერიკის ელჩი ვეუბნები და ვეკითხები დღეს კაცი ვერ ლაპარაკობს რატო ვერ ლაპარაკობს ის კბილი პირის აპარატი არ უარგა არჩილს ნებისმიერმა თქვენმა პასუხისმგებლობა სცადეთ საბერძნეთი ნატოს წევრი ქვეყანაა და 4 ჯარის კაცი ყავს ავღანურ მისიაში არანაირი ნატოს წევრი ქვეყანა არა ვართ და 850 კაცი გვიდგას იგეკაა თქვენი პასუხი ჩვენი ხორცი იაფია იმას არავინ ამბობს სიმართლე ვთქვა რამდენი ქართველი ჯარის კაცია უკვე ამ მისიებში 50-მდე ჯარის კაცი დაღუპულია 500-ზე მეტი ამპუტირებულია ზოგი ხელი ზოგი დაინვალიდებულია და ჩამოდიან ვიღაცა ელჩები და ვიღაცა წარმომადგენლები საერთოდ ჭკუას გვასწავლიან რაღაცა ლიბერალიზმ ცეს და რაღაცა იდიოტიზმზე. აი ამ ბიჭების ხარჯზე ხდება იაფის საზარბაზნე ხორცათა გამხდარი და გამოყენებული და ვაჭრობა. ჩვენ ჯარისკაცების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი და იმ ევროპამ კეთილი ინებოს და პატივისცემით მოიწეს საქართველოს ხალხი. ბატონო, რაღაც თქვა, უნდა და ბატონიშოს მერე თქვენ და მერე მინდა რომ თქვენი ამბავი მომიყვეთ, რატო გაგიშვეს. ლაბარაგი 22 ლარიო ისიც 20%-ს მიეცემაო, ყველას არ მიეცემაო. ეს არის ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივი ცნობილი ბრძანებულება 2012 წლის. ან როცა ის გახდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ან ბოლო პერიოდში უკვე. ამის შემდეგ მოვიდა საოცნებო მთავრობა თავის პარლამენტით, პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა ბატონი ირაკლი სესიაშვილი, რომელიც სხვათა შორის ეს საერთოდ მარტო საქართველოს შეიძლება იყოს. კაცი ომში, აი ისრაელის ქნესეთში მაგალითად, თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კი არა, საერთოდ პარლამენტარი უნდა იყოს ნაომარი. მე ესე ვიცი. თავდაცვისა და უშევის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი არათუ ნაომარი, მეგონი ჯარშიც არაი ნაყოფი. ეს არის სირცხვილი. ჩვენი შენი ხო პარადოქსების ქვეყანაა. ჩვენი სირცხვილია, ქართული ხალხის სირცხვილია, რომ ესეთი ასეთი საოცრებები ხდება პარლამენტში. იმათმა ისინი კიდევ ვერ გეუბნებოდნენ, ხო, ნაცები. რა თქვენი მტრები ვართ რა. და ეგეთი 22 ლარი დისკრიმინაციული კანონი მიიღეს. ესენი ხო გეუბნებოდნენ ჩვენი მეგობრები არიან ეს ოცნება. რატო 6 წელიწადი არ გაოქმეს და 6 წელი გეუბნებიან კვირდებოდნენ რომ გააოქმენდნენ ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივ ბრძანებულებას არ გააოქმეს. და პასუხი რა, რატო არ ვაუქმებთ? აი უნამუსოები გიკითხავთ ეს. როგორ არ მიკითხავს გასო? უნამუსოებია, მუშაობთ. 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 მე მინდა ერთი თქვა რა. ერთი მინდა დავთვალოთ მიმართო აი ამ უსინდისო პარლამენტარებს, უსინდისო მთავრობის წევრებს, ამ სრულიად სამარცხინო ისტებლიშმენტს, აი ზემოთ ელიტარებს, რომლებიც მოდიან 27 სექტემბერს, ყოველ 27 სექტემბერს მოდიან და ნიანგის ცრემლებით ტირიან, გვირგვინს მოიტანენ და დადებენ უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გვირთა მოიტანს. წელს 27 სექტემბერს ჩვენ ვეტერანებმა გადავწყვიტეთ რა, და ეს რო იცოდეთ. არ იქნება მიღებული კანონი, ვეტერანების საერთო კანონი, რომელიც დაგვირდით ჩვენი შიმშილობის შემდეგ 27 სექტემბერს და თქვენი ფეხი არ ეკნება გმირთა მოედანზე. არც გვირგვინებსაც ვერ მოიდათ. იმიტომ თქვენ ხართ სამარცხინო ხალხი. თქვენ მოდიხართ ჩვენი დაღუპული ბიჭების მემორიალზე და 6 წელიწადია მე ნაცებზე აღვლა ისინი საერთოდ იმაზე ლაპარაკი აღარ მიზა წავიდნენ. თქვენ ხო 6 წელი ხართ უკვე აქ და აგაიკეთებიათ ვეტერანებისთვის. გარდა იმისა რომ ამერიკელების დაჟინებული მოთხოვნით დაღუპულ ბიჭებს 1000 ლარიანი პენსიები დაუნიშნეთ. ამერიკელების მოთხოვნით ესეც. და ჩვენ ცოცხლებზე ვერ გადახვედით და 22 ლარზე დაგტოვეთ. აი ესეთი უნამუსო ხალხი რახან ხართ? 27 სექტემბერს თქვენი ფეხი არ ეკნება გმირთა მოედანზე, სანამ არ მიიღებთ კანონს, ვეტერანების საერთო კანონს.
ისე პატარათი დამატება მინდოდა აი 2008-დან დაკავშირებით ამ ბიჭებთან დაკავშირებით. ი დარწმუნებული ვარ, აი დარწმუნებული ვარ, ამერიკელებს რო არ ეშინოდეთ, ამეებსაც დაიჭერდნენ როგორც ჩვენ გავუკეთეს. და და 100%-იანი დარწმუნებული ვარ, მაგრამ თქვენ ისეთ ამბებს ყვებით, რომ გამორიცხული არაფერი არ არის. ერთი წამი. ზვაში ჩააგდეს. ერთი წამი, კი ბატონო. იმიტომ რომ კოდორი რატო დაგაგდეს? თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, რატო გაგიშვეს შეარაღებული ძალები? 2011-დან მიმსახურე სამხედროში, ნაწილში, მეორე საარტილერიო ბრიგადაში. 2015-ში გამონთავისუფლეს, ამიყვანეს სამხედრო პოლიციას. მოტივი რა იყო? მოტივი 55 მუხლი. ანუ ეს რას იფალს? იგი მოწევა რა, პლანის. პლანი მოწევთ, ხო. პლანის მოწევა. რომელმაც ქუთაისმა ვერ დამი. და მე რამდენიმე წლის მერე ლეგალიზაციაზე მთელი მიტინგები მოწევა. არა, არა, ქუთაისმა შეიძლება არის რაღაცა და გადააგზავნეს თბილისში და სანამ პასუხი ჩამოვიდოდა, მე ჩაურევდი სახურობდი რა, გავაგზელე რა, შეერაგურძალებში, სამსახურიდან რო ჩამოვიდა, პასუხი ჩამოვიდა დადებითი. არ მოვაწერე ხელს და გადავწყდე წავედი ეს ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. და გადავიმოწმე რა თავი და სუფთავა რა არანაირი რამე არ დამიწ და ამის ჩვენებით მაინც გამომიშვეს რა სამსახურიდან, ო ესე იგი რადგან პირველი ის იყო რა გვია ანუ ექსპერტის ბიუროს არებდნენ სამხარაულის ბიუროს, ხო რადგან პირველი ესე იგი ჩანდა თუ რაღაც არ ჩანდა და იმის თაობას გამომიშვეს, მე ლევან სამხარაულის საბუთი მოვიდანე და ჩაოლებლად სასამართლო მოვიგე, რასაც ვიგე ოფიციალურად რო მოვიგე სასამართლო, სასამართლო საბუთი მაგ რა ჩაოლებლად რო შეეწდეს პაიკიძეზე რა 55 მუხლი, მე ამ სასამ მართლოს მე მოვითხოვე აღდგენა რა ჩაულებრივად რომ მივიტანე თავდაცვის გავაგზავნე და უთხარი რის თაობაზე თქვენ მე მეტავებოდით, მე ვარ მართალი ა გამომიტანე სასამართლო, არავითარ შემთხვევაში არ ამაღდგინენ და გადის რა წლები, რასაც 2015-დან გამოსულა და თქვენი ოჯახი შემოსავლე ეს იყო, ან თქვენი შემოსავლე და პენსიონერი მომ და პენსიონერი მომ და მე ვიყავი ყველაფერი საახლე შვილები ორი შვილი ვქონდა ბანკი და ყველაფერი რა, რასაც ყველა რას ჭირს რა დღემდე ცხოვრებაში ბანკი ჭირს და ბანკი თუ არა და მე სახლიდან გამოვდება, გაყიდო და რა ყველაფერი ხდებოდა. მე 2018-ში კარგი რა, არ ამაღდგინენ, არ ამაღდგინენ, მაგრამ სანამ გამომიშვებდნენ 2015-ში სამთვის უკან საავტო საგზაო შემთხვევა მომივიდა რა. და ახლა ვეკითხები რა მაგ რა მომივიდათ რა საავტო საგზაო შემთხვევა მომივიდა რა, ავარია მომივიდა და ჩაულებლად არავის არაფერი არ უთქვია სამსახურში, არც საყვედური გამოუცხადებიან ჩემთვის რომ ან დაუშვათ თქვენ თქვენ კაპრელ ბაიგიძე და არ გვიდ ეს საქმე და თქვენ დაჯარიმებული ხარ დაუშვათ ან საყვედური გეკუთნის ან რამე, არაფერი ჩაულებლად გაგრას გამომაგდნენ ჯარ და 2018-ში მეუბნებიან 34332 ლარი გაგ იქ თეთრი გაგ გვალიოს საიდან თუ დანაშაული მქონდა სიბალი გამ სახელმწიფოს, ხო ეს თუ დაუშვათ მე დამნაშავები ხავი სიტყვაზე ყველა სამხედრო პირი ვარ, ხო დამნაშავე თუ ადამიანია ელემენტარულად საყვედურს აძლევ, ხო პიროვნებას საყვედურს თან თანხას არ გადაიხდით და დაგიჭერა კომპენსაცია და კომპენსაცია რა არის, უნდა გავყიდო საგარდა უნდა მიუტანო მაშინ ყველაფერი იქით თუ რა უკნა არ ვიცი ანუ მე ვიცნობ მის საქმეს და სამხედრო ომბუდსმენი თამარ გაბიანი, აი აქედან ვიტყვი. არა, აი მე გეტყვით ამ წუთას, მე მყავდა მიყვანილი და დაწენილი აქ მას. ანუ რა ხდება, ეს არის კომიკური შემთხვევა, როდესაც იგრძნო თავდაცვის სამინისტრომ მას მოუწევს კომპენსაციის გადახდა, იმიტომ რომ უსამართლოდ გააგდო კაცი, მან გამოიგონა მოჩხრიკა მოტივი 3 წლის წინანდელი და მოერია მოქალაქეს, იმიტომ რომ თვითონ სამინისტროა და ამის რესურსია აქ. და დაატოვებია ის თანხა, რაც უნდა მიეცა მისთვის კომპენსაციაში. აი ეს არის ბატონი ლევანი ზორია და სამხედრო ომბუდსმენი, რომელსაც აქვს ტრიბუნა სახალხო დამცველის, არასდროს არ გამოყენებულა არცერთი ვეტერანის და არცერთი სამხედრო უფლების დასაცავად. აი ანალოგიური შემთხვევა არის ყური სიტუაცია, დაამთავროს და მე ვცხენ ბატონო. ეს მაინტერესებს იცი ერთი რომ კარგი ეს სასამართლო მოვიგე, ხო ოფიცერო. ეს სასამართლოს ზალა აქვს, ო საბუთი მაქვს. ნუ წესი უნდა კონდეს, ხო წესი უნდა კონდეს, რა არის, უნდა იყოს გამთავარია და რო ვეკითხები, რომ რატომ არ ნიშნავთ რა? თქვენ ის გასაგებია და რა პასუხობენ? პრეცედენტი არ არსებობს უთეთ ვერგევიგი, აი პრეცედენტი. ვისი პრეცედენტი რომ აღადგინოს სამსახურში? სასამართლოს გადაწყვეტილება რომ აღასრულნა, ეს არ შეიძლება. პრეცედენტი, იგი ერთ-ერთი ჯარისკაცი გვყოფილი. აი ეს ვინ ითხრათ კონკრეტულად? ყო ვისაც ამდა შეგდო სასამართლო კინა შეეკითხო, თვითონ პირადად რო შეეკითხო პიროვნებას. ხო მაგრამ სასამართლომ ხო აღადგინა სამსახურში? აღადგინა, მაგრამ სასამართლოს მერე მიდის დღესაც, რასაც გვიო, იმაში მაქვს სააპელაციო სასამართლოში მაგ გაგზავნილი საბუთი რა, სულ წო აგებ რა.
მივიდიორ დევიზები რა ეს სამართლების ყველა ტენკალა ხო მე არ მეგონა თუ კიდე რამე გამიკვირდებოდა მაგრამ ამანაც გამოგდა ბატონო თქვენ გინდათ რაღაც თქვენ დასვით შეკითხვა რატო კამერისკენ თუ შეიძლება დიახ თქვენ დასვით შეკითხვა რატო აკეთებს ამას დღევანდელი მთავრობა იმიტომ აკეთებს რომ გრძელდება ქართველი ხალხის დაუძინებელი მტრის მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა. მიხეილ სააკაშვილი აღარ არის ექვსი წელი. ვიცი რა არის, ხო გააგდო მანაც ხალხი თავდაცვის სამინისტრო და როცა მობრძანდა პრეზიდენტად. რა აგენმა არ გაუშვეს, ახალი წელი მინისტრმა იზორიამ 2500 კაცს არ მოგვილოცა ახალი წელი სამსახურიდან გაგდებით, მათ შორის მეც ვარ ორი სამხედრო სახელმძღვანელოს ავტორი. ჩემი ციგნებით შერეგებულძალებში დღესაც აი ამ წუთშიც მიდის მეცადინეობა მესამე სამხედრო სახელმძღვანელო გამზადებული მქონდა გამოსაცემად როდესაც მირაკავს უფროსი მივლინებაში მყოფს და მეუბნება რომ თქვენ განთავისუფლებული ხართ სამსახურიდან ორი დღის უკან ყოფილ ხართ და ეხლა გაგაგებიო რატო ხარ განთავისუფლებულიო მიზეზი არის რა ქვია სტანდარტული შტატების შემცირება სინამდვილეში არავითარი შტატი არაა შემცირებული საგანი რომელსაც ვასწავლიდი კვლავის სწავლება და მას ასწავლის უდიპლომო სპეციალისტი აბა პიროვნულად თქვენთან ქონდათ რამე პრობლემა რო დაზოგილიყო თანხები პატივცემულო რო იზორიას ჩიქოვანს და ყველა სამათ ვეტერანების მტრებს ქონდეთ დიდი ხელფასები, დიდი პრემიები და სახელფასო დანამატები. აი ამიტომ ხდება. და არ მწავდება კიდევ ორი დღის უკან დამირეკა თანამდებობის პირმა, რომელიც თავდაცვის სამეცო სისტემაში მუშაობს და სამხედრო მომსამსახურია, მუქარით შეურაცხობი და ფიზიკური ანგარიშორებით. რო თურმე როგორ გავბედე მე და უჩივიჩივლე და გავასაჩივრე ესე იგი გასაგებია კარგი და ბოლოს მე მინდა მამუკას ვკითხო უფლება დამცავს მოკლედ რო თქვა მამუკა რა არის ამ ადამიანების რატო ეცევა სახელმწიფო ამ ადამიანებს ასე კი ჩვენ სოციუმის რამოდენიმე ჯგუფთან გვქონდა იბერია განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა როგორც უფლება დამცემა რომ ასეთ კარგად ასეთ საკეთებს და ძალიან მოკლედ ვიტყვი ვეტერანების შემთხვევაში ჩვენ აქ ყველა მისაუბრა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი რაზე ჩვენი ორგანიზაციას მუშაობს და მასთან ერთად კიდე უფრო მეც გავაკეთებთ ვაკეთებთ და კიდე მეც გავაკეთებთ ეს არის საკანონმდებლო ხარვეზებია პრობლემები ვეტერანებში ასევე ხარვეზი არის თითეულის სამართალ მართლმსაჯულების მიმართულებით ასევე ხარვეზი არის სოციალური მათი დაცვა და მე ვფიქრობ რომ ვეტერანების პრობლემა სახელმწიფო ნომერ პირველ პრობლემათა სიაში უნდა ჩასვას ახალმა პრემიერმა განსაკუთრებით ამ ხალხის პრობლემები დროულად უნდა იყოს მოხალხე მადლობა თქვენ ყველას დიდი მადლობა უნდა დავამთავრო იმიტომ რომ შეიძლება გავითიშოთ მე დღეს აქ ძალიან ემოციური იყო აი ნახე მამაკაცი რომელსაც შემლები მოსტიოდა და საერთოდ ძალიან ძიმე ამ ისტორიების მოსმენა ამბების მოსმენა ალბათ მალე უნდა ვიცხოვროთ ეს სახელმწიფოში სადაც ყველა ადამიანის უფლება იქნება დაცული და დაცული იქნება ვეტერანების უფლებაც რადგან სწორედ ამ ადამიანებზე დგას ქართული სახელმწიფო და ჩვენ თუ გვინდა შემდეგი გამარჯვებები მოკლედ ეს იყო იქ ზონა მე ვანუარ პავლიაშვილი ერთმანეთს შეხვდებით და სხვა მას გაცემაში ინტერვიუ ვანჩკასთან ნახვამდის